მოგესალმებით ჩვენ ბუღებთან ერთად. ასეთ ლამაზ ფონზე, ნისლიან გარემოში. ძველი და ახალი პარტია ერთად. მარცხენა მხარეს არიან ის ბუღები, რომლებიც სახლში ყოდა, დაფხულ სიმინდზე და მთელ მარცვალზე გადავიყვანეთ. ეს კი ის პარტია, რომელსაც ხშირად განახებთ ხოლმე. და როგორც ხედავთ, ძალიან დიდი განსხვავება აქვს წონამათში. ცოტა ბეწვიც მოეზარდა ციცივების გამო და ტალახშიც უწევთ ყოფნა, მაგრამ ეს არანაირად არ მოქმედებს ამათ ზრდაზე და განვითარებაზე. უფრო მეტი საკვებს მიირთმევენ იმის გამო, რომ საკუთარი ორგანიზმი გაათბონ, მეტი პროტეინი ჭირდებათ, რაც ჯანმრთელ საქონელს ახასიათებს, რა თქმა უნდა, და ამათი განვითარება ძალიან კარგად მიდის. არანაირად არ დაუვარდათ წონამათი, პირიქით უფრო მეტ წონამათს ვხედავ ყოველდღიურად და რაც ძალიან კარგია. აი ესეთ კარგ და მშვიდ გარემოში არიან ესენი.